გახდა თუ არა 46 წლის პატიმარი ციხეში ძალადობის მსხვერპლი იოსებ გორგაძე რამდენიმე თვიანი კომის შემდეგ კლინიკა ვივამეთში გარდაიცვალა. ის კლინიკაში გლდანის ციხიდან იანვარში მძიმე დაზიანებებით გადაიყვანეს. ოჯახისა და ადვოკატის თქმით, პატიმარს სახის ძვლები ჰქონდა დალეწილი და დაახლოებით 30-მდე მოტეხილობა, ასევე ტვინის შეშუპება ჰქონდა. თუმცა გამოძიება ჯანმრთელობის დაზიანების მუხლით დაიწყო. პენტენციური სამსახური კი, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში დუმდა განცხადებას დღეს ავრცელებს, პატიმარზე ძალადობას უარყოფს და ცალკეულ მედია საშუალებებს ადამიანური ტრაგედიის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაში ადანაშაულებს. ირკვევა, რომ პატიმრის საკანთან ვიდეო ჩანაწერები სახალხო დამცველმა შეისწავლა, თუმცა ვიდეო გადაღება არ მიმდინარეობდა საკნის შიგნით. იკა საჯაია მიცის ამ საქმის დეტალები ვრცლად, ამის დეტალებს მისგან გავიგებთ. დიახ, სოფო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 46 წლის პატიმარი სამთვიანი მკურნალობის შემდგომ კლინიკა ვივამეთში გუშინ 22 საათზე გარდაიცვალა, როგორც ოჯახის ადვოკატი აცხადებს, მას მრავლობითი დაზიანება ჰქონდა და ამ ინფორმაციას ადასტურებს კლინიკა ვივამეთის კლინიკური დირექტორი ზურაბ ჩხაიძე. განმარტავს, რომ ექიმები მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ცდილობდნენ მის გადარჩენას, თუმცა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო მძიმე და მას სწორედ მრავლობითი დაზიანებები აღენიშნებოდა ძირითად შემთხვევაში სახის არეში. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გორგაძე იყო გათიშულ მდგომარეობაში, მასთან კომუნიკაციის დამყარებას ვერ ახერხებდნენ ვერც გამომძიებლები, ასევე ვერც ადვოკატები. ადვოკატი საუბრობს რამდენიმე მნიშვნელოვან გარემოებაზე, რომელიც ახლა გარდაცვლილი პატიმრის ოჯახისთვის არის მნიშვნელოვანი. პირველი ეს ეხება სწორედ დაზიანებას, როდესაც პატიმარმა მიიღო ეს დაზიანება გლდანის ნომერ მერვე პენიტენციურ დაწესებულებაში და ადვოკატის ინფორმაციით მაშინ პენიტენციური დაწესებულება ცდილობდა წარმოეჩინა, რომ თითქოს ეს იყო ინსულტი, მოგვიანებით კი განაცხადეს, რომ სააბანზანოში შესვლის დროს ის წაიქცა, თუმცა ადვოკატი ამბობს, რომ შეუძლებელია წაქცევით ადამიანმა ასეთი მრავლობითი დაზიანება მიიღოს. შესაბამისად, ადვოკატი საუბრობს, რომ მნიშვნელოვანია ჩატარდეს ობიექტური გამოძიება, რა მოთხოვნაც აქამდე ჰქონდათ ოჯახის წევრებს და მაყურებელს შევახსენებ, რომ სწორედ ამ ფაქტის გახმაურების შემდგომ ოჯახის წევრები მართავდნენ საპროტესტო აქციებსაც, თუმცა ადვოკატი საუბრობს, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გამოძიებას რაიმე სახის დარღვევა ან კონკრეტული პირის პასუხისმგებლობა არ დაუყენებია. შესაბამისად, მთავარი კითხვები სწორედ აქვთ ახლა ოჯახის წევრებსაც, ადვოკატებსაც, რომლებიც აცხადებენ, რომ მას შემდგომ, როდესაც დაკრძალავენ გარდაცვლილ პატიმრებს, ისინი კვლავ აქციებს აანონსებენ. ანის ნომერ მერვე დაწესებულებამ, როდესაც ვივამეთში შეიყვანა იოსებ გორგაძე, შეიყვანა ინსულტის ნიშნებით. შემდეგ უკვე ვივამეთის კლინიკამ გასცა შესაბამისი დოკუმენტაცია, ფორმასები და სამედიცინო ისტორია, სადაც ინსულტი არ არის მოხსენიებული საერთოდ. მას ჰქონდა თავის და სახის ძვლების მრავლობითი მოტეხილობები. ვინც ეს საზარელი ფაქტი ჩაიდინა, იმ ადამიანებს ხელს აფარებენ. ეს არის ფაქტი, რომ გამოძიებას ჯერჯერობით არაფერი არ დაუდგენია ფაქტთან დაკავშირებით. ის კი არა მუშაობენ იმ ვერსიაზე, რომ სავარაუდოდ ეს ადამიანი წაიქცა საპირფარეში შესვლის დროს და მიიღო გარკვეული დაზიანებები. წარმოუდგენელია სახის მიდამოში დაახლოებით 30 მოტეხილობა ჰქონდეს ადამიანის სიმაღლიდან ვარდნის შედეგად. ჩვენთან შემოსული არის 23.01 პაციენტი. ჩვენ პირველადი დიაგნოზიც იყო ის, რაც იყო რეალურად, ეს არის მრავლობითი დაზიანება, პოლიტრავმა, თავისუფლების დაზიანებით და ჩაუტარდა მას აუცილებელი საჭირო მკურნალობა, სამკურნალო ღონისძიებები, მაგრამ მიუხედავად ამისა, სამწუხაროდ დადგა ლეტალური გამოსავალი. იოსებ გორგაძის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით კითხვები აქვს სახალხო დამცველსაც. შესაბამისი განცხადება ომბუდსმენის აპარატმა რამდენიმე წუთის წინ გაავრცელა. ომბუდსმენი საუბრობს, რომ მნიშვნელოვანია ობიექტური გამოძიება და მთელს ამ პროცესში სახალხო დამცველის წარმომადგენლები არიან ჩართული და ისინი გააგრძელებენ მეთვალყურეობასაც. რაც შეეხება პენიტენციურ დაწესებულებას, მათაც გაავრცელეს დღეს განცხადება. ისინი საუბრობენ, რომ თითქოს ტრაგედიის გამოყენება ხდება პოლიტიკური ნიშნით. ამავდროულად აცხადებს პენიტენციური სამსახური გავრცელებულ წერილობით განცხადებაში, რომ ისინი აქტიურ კომუნიკაციაში იყვნენ ოჯახის წევრებთან, თუმცა ერთ-ერთი პრეტენზია და პრობლემა, რომელზეც ადვოკატი საუბრობს, არის სწორედ ის, რომ კომუნიკაციას პენიტენციური სამსახური ამ დრომდე კომუნიკაცია არ აქვს ოჯახის წევრებთან.
სპეციალური პენიტენციური სამსახური უსამძიმრებს პატიმრის ოჯახის წევრებს და გმობს პატიმრის გარდაცვალების ფაქტით მანიპულირებას, რაც ცალკეული მედია საშუალებების მხრიდან ადამიანური ტრაგედიის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენების მორიგი მაგალითია. იუსტიციის სამინისტრო და სპეციალური პენიტენციური სამსახური აქტიურ კომუნიკაციაში იმყოფებოდა ბრალდებულის ოჯახთან და სახალხო დამცველის აპარატთან. იოსებ გორგაძესთან დაკავშირებით აღკვეთი პატიმრობა ჰქონდა მას შეფარდებული და სასამართლო პროცესები მიმდინარეობდა. ის დააკავეს ავტოავარიის გამო და ასე ვთქვათ, როგორც გითხარით, ადვოკატი აცხადებდა, რომ შემდგომ უკვე პროცესები სწორედ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვეღარ გაიმართა. რაც შეეხება გამოძიებას, შიდა გამოძიებას აწარმოებდა პენიტენციური სამსახური, თუმცა როგორც ადვოკატი გვეუბნება, რაიმე კონკრეტული შედეგი ჯერჯერობით არ დამდგარა და მათ აქვთ კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ობიექტურად არ მოხდა სწორედ ჩატარება და არც იმას გამორიცხავენ, რომ ხდებოდეს გარკვეული პირებისთვის ხელის დაფარება. რაც შეეხება კიდევ ერთ გამოძიებას, უკვე მას შემდგომ, როდესაც გორგაძე გარდაიცვალა, საქმეში ჩაერთო სპეციალური საგამოძიებო სამსახური, რომელიც გამოძიებას 352 მუხლის მეორე ნაწილით აწარმოებს, რაც სამსახურეობრივ გულგრილობას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. ჯერჯერობით სხვა დამატებითი განცხადება პენიტენციური სამსახურიდან არ გავრცელებულა. ჩვენ ბუნებრივია ვაკვირდებით მოვლენებს როგორ განვითარდება, რაც შეეხება ოჯახის წევრებს, მათი პოზიცია არა, რომ ისინი დაკრძალვის შემდგომ განაახლებენ აქციას, მოთხოვნით რომ დაისაჯოს ის პირი, ვინც გორგაძე ამ მდგომარეობამდე მიიყვანა.